Alexandru Vić, Bărbatul Comitetului Statului Mare Bărbatul, în fața deputatelor, al Bărbatului Departamentului, și veți trebui mocul și măgar senot, și ne-a găsat câtă seamnă să-și sahe. Și ne-a găsat câtă seamnă să-și sahe, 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 să-și infrastructurului. Proiectebi, tehnicul acțiunii procesului s-a comandat de bloc, ciulebebi, de sfamnișnolovani, holnizebebi. Bogăseneba, stabilul de usat cu care măsuzul opis mimartulebi, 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 statisticul, mimartulebi, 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 12% შემცირდა ესეთი კატეგორიის დანაშაულები, როგორიც არის მკვლელობის მცდელობა, ყაჩაყობა, ძარცვა, გამოძალვა, ქურდობა, მათ შორის ინების გაქურდვის ფაქტებიც. გაიზარდა კიბერდანაშაული, რაც გლობალური გამოწვევა და ინტერნეტ რესურსების გაზრდილი გამოყენებით არის განპირობებული. ასევე მომატებულია ოჯახში ძალადობის ფაქტზე პოლიციისადმი მიმართვიანობა, ასევე მომატებულია მკვლელობის ფაქტი 9 ერთეულით. Registrul de anașaulze, cazul de a doua, sunt informații, dar cum da, cu ceva gamut, o să-i zombi, ca să-i cere da sam nisto și dacă e miliarda, din dinarul sare tip reforma. Cel de la criminalul poliției, reforma romului, sau are miza de gamut, e bisharis, e scazr, da, reformi și de gat, miu, rept, gamut, e belta, ahal, magali calificații, scone și madgeloba, scolo, operativul de componente, sacmenobis, salke mi martulebat, ca ni se ამჟამად მიმდინარეობს ოპერატიული საგამოძიებო და საუბნო მიმართულებების გამიჯვნის პროცესი. ვენეციის კომისიის რეკომენდაციების გათვალისწინებით საგამოძიებო და საპროკურორო ფუნქციების გამიჯვნის მიზნით მომზადებულია სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის ცვლილებების პროექტი და მიმდინარეობს სამოქმედო გეგმის შემუშავება. Criminalul poliției reformis paraglepsi Tbilisi's poliției departamentului Sheikhna Arasul Tsunulebis sakmetan tavari samartvelo, romelis dedakalakis mashtabit Arasul Tsunulebis mier da mimart chadenil danashaulebsa da administratsiul samartal darghoebze axtens reagirebas. Samnistro agzelebs Arasul Tsunulebis interesebze morgebuli garemos shekhnaze mushaobas. Samnistros administratsiul shenobebshi UNICEF-is konceptsiis shesabamisat bavshze morgebuli garemos shekhnilia Tbilisi, Rustavsa da Kutaisi. Orita Sosdaet, Sosdaet, Gagzeldevam, Gagzeldevam, Sosdaet, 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 ამჟამად თბილისის მასშტაბით სულ 261 მარცხის რიგის ოფიცერი მუშაობს. მათი რაოდენობა ეტაპობრივად გაიზრდება და ყველა დიდ ქალაქს მოიცავს. 2021 წლის დასაწყისში მნიშვნელოვნად განახლდა სამინისტროს ავტოპარკი. ასევე მნიშვნელოვნად განახლდება პოლიციელების შეიარაღება, რაც წლების განმავლობაში მასშტაბურად არ განხორციელებულა. გაუმჯობესდება და განახლდება დანაყოფების რადიოკავშირის საშუალებები. ასევე გაგრძელდება პოლიციელების მაღალი ხარისხის ფორმის ტანსაცმლით და ფეხსაცმლით უზრუნველყოფა. მიუხედავად იმისა, რომ 2020 წლის დღის წესრიგში პანდემია შეგვიცვალა სამინისტროსთვის პრიორიტეტული იყო აქტიური ბრძოლა ნარკოტიკების უკანონო ბრუნვასთან და ორგანიზებულ დანაშაულთან. ჩვენთვის პრიორიტეტად რჩება ნარკოტიკების გამსაღებლების, მიმართ მკაცრი პოლიტიკის გატარება. 2020 წელს ნარკოტიკების რეალიზაციისთვის სიხრცის სამართლის პასუხისგებაში მიცემული იქნა 71 ნარკორეალიზატორი. ნარკოდანაშაულის სფეროში მთავარ გამოწვევას ნარკოტიკული საშუალებების ინტერნეტ ვაჭრობა წარმოადგენს, რაც მსოფლიოში ბოლო პერიოდის ყველაზე მზარდი ტენდენციაა. Am გამოწვევის საპასუხოდ ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტში ნარკოტიკებისა და ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერების ინტერნეტი და საფოსტო გზამრილებით გავრცელების წინააღმდეგ საბრძოლველად შეიქმნა სპეციალიზებული დანაყოფი, რომლის თანამშრომლები რეგულარულად გადიან გადამზადებას. სამინისტრო აგზელებს უკომპრომისო ბრძოლას ქურდული სამყაროს წინააღმდეგ, აქტიური ღონისძიებები ტარდება როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე საზღვარგარეთ უცხოელ კოლეგებთან მჭიდრო თანამშრომლობით. Ასევე მნიშვნელოვანი ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში, რომლის თანახმად საქართველოს სრულად აკმაყოფილებს ტრაფიკინგის აღკვეთისათვის აუცილებელ საერთაშორისო სტანდარტებს და ინარჩუნებს ადგილს პირველ კალათაში. Უნდა აღინიშნოს, რომ კიბერდანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის მიმართულებით ქვეყანა ეფექტიან ნაბიჯებს დგას. თბილისის პოლიციის დეპარტამენტში შეიქმნა კიბერდანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის მიმართულებით მომუშავე სპეციალიზებული სამმართველო.
თბილისის გზავსად ეტაპობრივად ყველა დიდ ქალაქში შეიქმნება კიბერდანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის დანაყოფი. დანაყოფების მიერ მოხდება ონლაინ სივრცის პროაქტიული მონიტორინგი, არასრულწლოვანთათვის მავნეზე გავლენის შინაარსის ვებგვერდების დროული იდენტიფიცირების მიზნით. ორგანიზებული დანაშაულის მიმართულებით შემუშავდა 2021-24 წლების სტრატეგიული პროექტი და 2021-22 წლების სამოქმედო გეგმა. დოკუმენტები უახლოეს პერიოდში დასაწყისებლად წარედგინება მთავრობას. აღნიშნული საქართველო ევროკავშირის ასოცირების დღის წესრიგის საქართველოს მიერ შესასრულებელი ერთ-ერთი ვალდებულებაა. სამინისტრო აქტიურად თანამშრომლობს საერთაშორისო საპოლიციო სტრუქტურებთან. სამომავლოდ იგეგმება პოლიციის ატაშეების ქსელის მნიშვნელოვანად გაფართოვება. ამჟამად მიმდინარეობს მოლაპარაკები ლუქსემბურგთან და თანდათან მოხდება მთლიანად ევროკავშირის ქვეყნების გადაფარვა. ტრანსნაციონალურ დანაშაულთან ბრძოლის პროცესში საერთაშორისო საპოლიციო თანამშრომლობის გაღრმავების მიზნით ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტი ევროპელ კოლეგებთან ერთად გეგმავს ერთობლივი საგამოძიებო ჯგუფის შექმნას, რაც ხელშეუწყობს საერთაშორისო დანაშაულის ეფექტურად გამოვლენას და აღკვეთას. სისტემის რეფორმირების პროცესში ადამიანის უფლებების დაცვის მექანიზმების გაუმჯობესება ერთ-ერთი უმნიშვნელოვანეს პრიორიტეტად რჩება. ამ მიმართულებით 2020 წელს ქმედითი ნაბიჯები გადაიდგა. სამინისტროს ინიციატივით მიღებული იქნა ახალი კანონი სქესობრივ დანაშაულთან ბრძოლის მიმართულებით. გამკაცდა სასჯელი და არასრულწლოვნის გაუპატიურებისათვის განისაზღვრა უვადო თავისუფლების აღკვეთა. ასევე აღნიშნული დანაშაულის პრევენციის მიზნით შეიქმნა მოძალადეთა მონიტორინგის მექანიზმები. ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის მექანიზმების დახვეწის მიზნით დაინერგა მნიშვნელოვანი სიახლე მოძალადის მიმართ. დაწესდა ელექტრონული მონიტორინგი, რაც სხვებთა უსაფრთხოების დაცვის გარანტიების გაზრდას უზრუნველყოფს. 2020 წლის 1 სექტემბრიდან შემაკავებელი ორდერის გამოცემასთან ერთად შესაძლებელი გახდა მოძალადის მიმართ ელექტრონული ზედამხედველობის დაწესება. ჩვენთვის დანაშაულის ეფექტიანი გამოძიებასთან ერთად მნიშვნელოვანია დაზარალებულისა და მოწმის მხარდაჭერა. სწორედ ამ პრიორიტეტის გათვალისწინებით გაფართოვდა მოწმისა და დაზარალებულის კოორდინატორის სამსახური და მოიცვა სამინისტროს ყველა ტერიტორიული დანაყოფი. სამსახურის საქმიანობის მთავარი მიზანია მოწმის და დაზარალებულისათვის გამოძიების პროცესში მონაწილეობის გამარტივება, დანაშაულის შედეგად გამოწვეული სტრესის შემცირება, გამოძიების ეტაპზე მათი ინფორმირებულობის უზრუნველყოფა და სერვისების მოძიება. სამომავლოდ იგეგმება თანამშრომელთა კვალიფიკაციის ამაღლება, მათ შორის არასრულწლოვანთა მართლმსაჯულებაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან კომუნიკაციის, დისკრიმინაციული დანაშაულის ეფექტიანი გამოძიების, ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის საკითხებზე. დანაშაულის პრევენციის მიზნით არასრულწლოვნებთან დაკავშირებით საინფორმაციო შეხვედრების ჩატარება, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოწმესთან, დაზარალებულსა და ბრალდებულთან კომუნიკაციის დოკუმენტის შემუშავება. სქესობრივ დანაშაულებზე გამოძიებელთა სპეციალიზაცია. 2020 წელი განსაკუთრებით გამოწვევების წელი იყო სამინისტროს ყველა დანაყოფისთვის. საქართველოში კორონა ვირუსის დაფიქსირების პირველივე დღიდან სამინისტროს სხვადასხვა დეპარტამენტის 10,000-ზე მეტი თანამშრომელი კოორდინირებულად ჩაერთო ვირუსის წინააღმდეგ ბრძოლის პროცესში. პანდემიასთან ბრძოლა სამინისტროს დანაყოფები კვლავ აქტიურად განაგრძობენ. წინა ხაზზე რჩებიან საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლები, რომლებიც ნებისმიერ სამართალ დარღვევაზე ოპერატიულად რეაგირებენ, მათ შორის აკონტროლებენ კარანტინისა და იზოლაციის წესების დაცვას, მოქალაქეებს მოუწოდებენ არსებული რეგულაციების აღსრულებისკენ. სამინისტრო აქტიურად განაგრძობს ზრუნვას საპატრულო პოლიციის თანამშრომლების შესაძლებლობების განვითარებაზე. შეიცვალა პატრულო ინსპექტორების ზამთრის სამუშაო ფორმა, თანამედროვე დიზაინის თბილი ქურთუკები და ზამთრის ფეხსაცმელები ყველა საერთაშორისო სტანდარტს აკმაყოფილებს. უნიფორმა შეკრებილია საქართველოში მაღალხარისხიანი და გამძლე მასალისგან. განახლდა საპატრულო ეკიპაჟების სპეციალური აღჭურვილობა და ავტოპარკი. ქვეყნის მასშტაბით გაფართოვდა ფარული პატრულების სამოქმედო არეალი და მოიცვა თბილისი, ბათუმი, რუსთავი, ასევე იმერეთის რეგიონი. 2021 წელს ერთიანი მომსახურების ცენტრი გაიხსნება შიდა ქართლსა და კახეთის რეგიონებში. ახალი ცენტრების საშუალებით მოსახლეობა 50-მდე საპოლიციო სერვის ერთი საგმის პრინციპით მიიღებს. ვიდეო სამეთვალყურეო სისტემის განვითარება მთელი ქვეყნის მასშტაბით ინტენსიურად გრძელდება. სულ საქართველოს მასშტაბით დამონტაჟებულია 5000-ზე მეტი ვიდეოკამერა, მათ შორის 1758 ნომრის სამომცნობი და 3386 ზოგადი ხედვის ვიდეოკამერა. საშუალო სიჩქარის კონტროლისა და საგზაო მოძრაობის ადმინისტრირების მიზნით საქართველოს საერთაშორისო და შიდა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის გზებზე ფუნქციონირებს სიჩქარის კონტროლის 277 სექცია.
ის საფუძველზე ჯამურად კონტროლდება 1200 კილომეტრის სიგრძის საგზაო მონაკვეთი. ნომრის 60-ნული პროგრამული უზრუნველყოფის გამოყენების შედეგად შესაძლებელი გახდა ქუჩაში მოძრავი ძებნილი სატრანსპორტო საშუალებების ავტომატური იდენტიფიცირება და ეკიპაჟების მხრიდან დროული რეაგირება. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაედგა სასაზღვრო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების, სახელმწიფო საზღვრის დაკვირვების, თანამედროვე ტექნიკური საშუალებების აღჭურვის, ავიაციის შესაძლებლობების განვითარების, საერთაშორისო ურთიერთობების გაღრმავებისა და ნატოსთან თანამშრომლობის მიმართულებით. განახლდა მესაზღვრის პირადი აღჭურვილობა, სასაზღვრო ინციდენტების გამოვლენისა და მათზე რეაგირების, ასევე სატრანსპორტო და საკომუნიკაციო საშუალებები. ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობისა და ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით საქართველოს სასაზღვრო პოლიციისათვის არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდა. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ექსპორტის კონტროლისა და საზღვრის დაცვის პროგრამის ფინანსური დახმარებით ამჟამად მიმდინარეობს ახალციხის სამმართველო სასაზღვრო სექტორის მშენებლობა. უახლოეს მომავალში დასრულდება სასაზღვრო სექტორის მშენებლობა დავით გარეჯის ტერიტორიაზე. გასულ წელს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურს ერთდროულად უწევდა ბრძოლა სტიქიებთან, უბედურ შემთხვევებთან, ხანძრებთან და პანდემიასთან. 2020 წლის პირველი სექტემბრიდან მყინთავების ხელფასები გავზარდეთ 100%-ით. ხელფასები გაზრდა ყველა მე ხანძრე მაშველს. გასულ წელს სახანძრო სამაშველო ძალების არსებობის ისტორიაში პირველად დღიური კვების რაციონი განისაზღვრა და ცვლაში მყოფი მეხანძრე მაშველების კვებას უკვე სამსახური უზრუნველყოფს. უკანასკნელი 6 წლის განმავლობაში 2021 წელს პირველად მოხდა მეხანძრე მაშველის ზიენის სტანდარტის სახანძრო ფორმების შესყიდვა, ასევე შესყიდულია მეხანძრე მაშველთა ყოველდღიური ფორმები. მიმდინარე წელს დაგეგმილია სამთო სამაშველო აღჭურვილობის განახლება და მყინთავი მაშველებისთვის თანამედროვე უახლესი სტანდარტის აღჭურვილობის შეძენა. ახალი სახანძრო სამაშველო დანაყოფების შენებლობას დაგეგმილია ხულოსა და კასპის მუნიციპალიტეტებში. ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ევროკავშირთან თანამშრომლობის ფარგლებში სამსახურს ჯამში გადაეცა 1,270,000 დოლარის ღირებულების სახანძრო სამაშველო აღჭურვილობა. მოგეხსენებათ, განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლები საოკუპაციო ხაზთან იცავენ ქვეყნის უსაფრთხოებას. პანდემიის დროს მათი ფუნქციების გაიზარდა, მათ შორის დაევალათ ქალაქების შესასვლელების და გასასვლელებში მოწყობილი საგულშაგოს 24-საათიანი კონტროლი და საზოგადოებრივი წესრიგის დაცვა. აქტიურად მიმდინარეობს აღნიშნული დეპარტამენტის შესაძლებლობების გაძლიერება სხვადასხვა მიმართულებით. განახლდა და სრულად აღიჭურვა დეპარტამენტის პირადი შემადგენლობა, განხორციელდა საოკუპაციო ხაზის კომპლექსური შეფასება, განისაზღვრა როგორც არსებული ტაქტიკური და ლოჯისტიკური მდგომარეობა, ასევე სამომავლო პრიორიტეტები. ეტაპობრივად გაიზარდა თანამშრომელთა ხელფასებიც. ასევე მინდა აღვნიშნო სტრატეგიული მილსადენების დაცვის დეპარტამენტის მნიშვნელოვანი როლი ქვეყნის ტერიტორიაზე არსებული სტრატეგიული ობიექტების უსაფრთხოების უზრუნველყოფის მიმართულებით. აქვე ხაზი მინდა გაუსვა, რომ მუდმივ რეჟიმში ხდება დეპარტამენტის გაძლიერება. დასრულდა ტაბაწყურის ტბასთან ახალი კაპიტალური ბაზის მშენებლობა. მოეწყო წალკისა და ახალციხის საგულშაგოები. მიმდინარე წელს დაგეგმილია საბრძოლო დანაყოფების სასიცხლე მომზადება და წალკის, ახალციხის და ციხისჯვრის ბაზებზე ინფრასტრუქტურული სამუშაოები. პანდემიის პირობებში მომსახურების სააგენტო გადავიდა სპეციალურ რეჟიმზე. მოქალაქეებს სერვისების ნაწილში მიეწოდებოდათ ონლაინ. კორონავირუსის შესაძლო გავრცელების პრევენციის მიზნით სააგენტოს ყველა სტრუქტურულ ერთეულში განთავსდა დამცავი მინის ბარიერები და მოეწყო რიგის მაკონტროლებელი ჯებირები. სააგენტოში დაინერგა ახალი სერვისები. 2020 წლის ოქტომბრიდან დაინტერესებულ პირებს საშუალება მიეცათ დისტანციურად სააგენტოში მოსვლის გარეშე განახორციელონ იარაღის რეგისტრაცია. იარაღის რეგისტრაციისას სააგენტოს თავაზობს დაინტერესებულ პირებს საფოსტო მომსახურებასაც. რუსთავში განახლდა ცენტრალური სარეგისტრაციო დარბაზი და სააგენტოს თანამშრომლებს განუახლდათ ფორმები. დაინერგა დისტანციური მომსახურების სერვისი. მოქალაქეები სატრანსპორტო საშუალებების ონლაინ სპეციალური პროგრამის საშუალებით დაარეგისტრირებენ. იგეგმება მოპედების რეგისტრაცია, მოპედზე მართვის უფლების მისაღები, გამოსვლის ჩაბარება და მართვის მოწვევის გაცემა. 2020 წელს მნიშვნელოვანი გამოწვევები ჰქონდა 112-ს, შესული მზარების რაოდენობა თითქმის გაორმაგდა და 7 მილიონამდე გაიზარდა, შესაბამისად გაორმაგდა თანამშრომელთა რაოდენობაც. პანდემიასთან დაკავშირებით 112-მა არსებული ინფრასტრუქტურაზე მოაწყო და 2020 წლის 30 მარტს ექსპლუატაციაში გაუშვა ერთიანი სამთავრობო ცხელი ხაზი 154, გადაუდებელი აუცილებლობიდან გამომდინარე ცხელი ხაზების ინფრასტრუქტურა თბილისის მასშტაბით სამ სხვადასხვა ადგილზე მოეწყო. პანდემიასთან დაკავშირებული გადატვირთვის გამო 112-მა შეიძინა და განაახლა სასერვერო და ქსელური ინფრასტრუქტურა.
2020 წელს ავჭალაში გაიხსნა საერთაშორისო სტანდარტები შესაბამისი ახალი დროებითი მოთავსების იზოლატორი და ადმინისტრაციული პატიმრებისთვის განკუთვნილი დაწესებულება. თითოეული დაკავებულისთვის უზრუნველყოფილია შესაბამისი საცხოვრებელი სივრცე. ფუნქციონირებს სამედიცინო პუნქტები, იზოლატორები, აღჭურვილია თანამედროვე ვიდეო სამეთვალყურეო ტექნიკა და მორგებულია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საჭიროებებზე. დღეს მდგომარეობით ქვეყნის მასშტაბით მოქმედი 30 დროებითი მოთავსების იზოლატორიდან სამედიცინო პუნქტი უკვე 23-ში ფუნქციონირებს. პუნქტების რაოდენობის გაზრდა წესაც გაგრძელდება. გასუწეს ევროპის საბჭოს პროექტის ფარგლებში შემუშავდა და შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანებით დამტკიცდა დროებითი მოთავსების იზოლატორებში მონიტორინგის ჩატარების ინსტრუქცია. სამედიცინო შემოწმების კუთხით არსებული ხარვეზების აღმოფხვრისა და ერთიანი სტანდარტების დანერგვის მიზნით 2020 წლის დასაწყისში დამტკიცდა სამედიცინო შემოწმების ჩატარების დეტალური ინსტრუქცია. 2020 წლის 26 მარტიდან COVID-19-ის გავრცელების რისკების შემცირების მიზნით დაიწყო იზოლატორში მოთავსებული პირების სასამართლო პროცესების დისტანციურ რეჟიმში ჩატარება. ეს იყო რაც შეეძლო ძალიან მოკლედ მოხსენებინა თქვენთვის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომდევნო ზაბალ კითხვებზე პასუხი გაგცემ.